კეთილი და ბოროტი, ძლიერი და სუსტი, სიყვარული და სიძულვილი, მარცხი და გამარჯვება, უნივერსალური ამბავი. ეს ზღაპარია. როდესაც ზღაპრების კვლევა დაიწყო, აღმოჩნდა, რომ ეს იყო ყველაზე ძველი ისტორია, რამაც ჩვენამდე მოაღწია. მითებზე და ლეგენდებზე უფრო ძველი. ჯადოსნური სქემა, რომელიც ყველა ერის, დროის, აღმსარებლობის, კულტურისა და კანისფერის ადამიანისთვის გასაგები და ახლობელია. აუცილებელია, რომ ბავშვებს უკითხოთ ზღაპრები და რაც შეიძლება მეტი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თავისი ზღაპრები, მშობლიური და აუცილებლად სხვა ქვეყნის ზღაპრებიც. პირველ რიგში, ბავშვში ილექება ის ძირითადი ღირებულებები და ფასეულობები ზღაპრიდან, რაც მთელი ცხოვრება გამოადგება. ეს არის ის, რომ სიკეთეს გააკეთებ, წინ დაგხვდება, ხო, გახსოვთ ზღაპრებიდან ბოროტებას გაუკეთებ ვიღაცას, ისიც წინ დაგხვდება და აუცილებლად ამისთვის აფასურს გადაიხდი. ეს არის ის, რომ პიროვნებად რო ჩამოყალიბდე, განვითარდე, უნდა გახვიდე სახლიდან და რაღაც გარკვეული გზა გაიარო, როგორც ზღაპრებშია გმირი, რომ აუცილებლად გამოდის სახლიდან და ის გაივლის სხვადასხვა თავგადასავლებს, შეხვდება აუცილებლად წინააღმდეგობას, მე აუცილებლად ამარცხებს, ამ დამარცხებაში მას შეიძლება დამხმარეებიც დაჭირდეს და როგორც წესი ჭირდება და სხვა შორის ესეც ძალიან საინტერესო, რომ იკვლიეს, იმდენად მსგავსია ეს სხვადასხვა კონტინენტზე შექმნილი ზღაპრები, საოცრად ფაბულით ყველა არის ერთი. და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ ეს არის ყველაზე ღრმა და ყველა ადამიანისთვის საერთო. და ერთმანეთისგან დამოუკიდებლად იქნებოდა აბსოლუტურად ერთნაირები, ისე რომ ის კონტინენტი კავშირში ერთმანეთთან არ იყო და აბსოლუტურად ერთნაირად ვითარდებოდა ამ ზღაპრებში, ეს იგი სიუჟეტი, ფაბულა ყველგან ერთია. ზღაპრის თერაპიაში რო განმარტავენ ამ ზღაპრებს, ამბობენ, რომ ეს დამხმარეები სიმბოლურად ნიშნავს, რომ ეს ჩვენშია ეს დამხმარეები, ეს ყველა რესურსი რო ჩვენშია. უბრალოდ ზღაპარში ეს გარეთ არის გამოტანილი, ხო? და ის უჩხულით თუ ის წინააღმდეგობას, რასაც ამარცხებს გმირი, ეს არის ჩვენში ის ჭრდილოვანი მხარე, რომელსაც უნდა შევხვდეთ ჩვენ ჭრდილს ყველა ადამიანი, რომ მივიღოთ, გავიცნოთ, რომ მე განვითარდეთ და შევცვალოთ და პიროვნულად განვითარდეთ, ხო? და რომ ეს მოგზაურობა გმირის ზღაპრებში და ეს თავგადასავლები არის ფაქტურად პიროვნებად ჩამოყალიბების თავგადასავალი, ინიციაცია კაცის კაცად, ქალის ქალად, ხო, როგორ ხდება, რომ გამოდიხარ სახლიდან, გადიხარ ამ წინააღმდეგობებს, შედიხარ ცხოვრებაში და როგორ ყალიბდები პიროვნებად. ზღაპარი გვასწავლის, რაც მთელი ცხოვრება ასევე ჭირდება ადამიანს და ესეც ბავშვში ილექება ყველაფერი, რომ როცა ხარ ისეთ სიტუაციაში, სადაც ჯერ არ აქვს არანაირი გამოცდილება, პირველად ხარ ასეთ სიტუაციაში და ისეთი პრობლემა უნდა გადაწყვიტო, რასაც არასდროს ადრე არ შეხვედრი ხარ. იქ რომ უნდა მიენდო შენს ინტუიციას. მე ხშირად არის ხოლმე ზღაპრებში, სტერეოტიპებზე თუ ვიტყვით 2-20 სიტყვას, ხშირად არის ხოლმე რომ მდიდრები არიან ბოროტები. ამან შეიძლება ცოტა ცუდი ზეგავლენა იმოქმედოს ბავშვზე და მას ჩარჩეს და მის არაცნობიერში განსაკუთრებით 5-6 წლამდე იწერება ეს პროგრამები, პირდაპირ იღებს ბავშვი და ჩაიწეროს პროგრამა, რომ თქვა თუ მდიდრები ბოროტები არიან, ესე იგი მე არ უნდა გამდიდრდე და არაცნობიერად მან შეუშალოს მერე თავის გამდიდრებას ხელი ცხოვრების მანძილზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ქმედებების 80%-ს განსაზღვრავს ჩვენი არაცნობიერი, მხოლოდ 20%-ს განსაზღვრავს ცნობიერი. ამიტომ შეიძლება ვიღაცა ბავშვზე თუ ესე ჩარჩა მას
არაცნობიერად მან ხელი შეუშალოს თავის გამდიდრებას. ცნობიერად რო კითხო, ყველა ადამიანს უნდა გამდიდრება, მაგრამ მთავარია ჩვენი არაცნობიერი პროგრამები, ხო? ამიტომ აუცილებელია მშობელი, როდესაც უკითხავს ზღაპარს, განმარტებები. ზღაპრებში ხშირად ხვდებით სცენებს, სადაც რეალურად ჩნდება არც თუ კარგი სტერეოტიპის ჩამოყალიბების საშიშროება. ერთი სიტყვით ზღაპრებში სრულად არის წარმოჩენილი ადამიანური ბუნების ძლიერი თუ სუსტი მხარეები, რაც სასურველია ბავშვს სწორად აუხსნათ. ეს ყველაფერი მათ ცხოვრებისეულ სირთულეებთან გამკლავებას ასწავლის. ძნელია რომ გითხრათ რომ რომელიღაც ქართული ზღაპრის გმირები სხვა მენტალობისანი არიან ინგლისური სხვა თუმცა არის რაღაცები ნიუანსები მაგალითად ხუთკუნჭულა საინტერესო პერსონაჟია რომელიც ძალიან მხიარულად ახერხებს თავდაცვასაც და სხვების დაცვასაც როდესაც შენ პატარა თითქოს უსუსური თითქოს სამყაროს წინაშე სრულად დაუცველი ახერხებ და ისეთ რესურსს ამოიღებ საკუთარი თავიდან, რომ იქით აოცებ სამყაროს. ფსიქოლოგები გვირჩევენ, რომ 5 წლამდე ბავშვებს წაუკითხოთ ზღაპრები ცხოველებზე, რადგან მათი არაცნობიერი ამ ფორმით მიწოდებულ ინფორმაციას ადვილად იღებს. უფრო დიდ ასაკში კი ცხოვრებისეული ზღაპრების კითხვა ჯობია. ბავშვის აღზრდაში ზღაპარი ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია, სადაც ყველა ძირეული ცხოვრებისეული სტრატეგია პირდაპირ არის მოცემული. აუცილებელია, რომ მშობელმა არა მარტო წაიკითხოს და წაუკითხოს ბავშვს ზღაპარი, არამედ სულ განუმარტოს ეს ყველაფერი. თუნდაც ის, რომ დედინაცვალი ყოველთვის ბოროტად არის გამოყვანილი, მაგრამ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით, რომ აი საოცარი მზრუნველობა ერთგულება გაუწევიათ დედინაცვლებს თავისი გერებისთვის. მე პირადად ვიცი ამის მაგალითები ცხოვრებიდან და ამიტომ ეს აუცილებელია რომ მარტო არ წაუკითხოთ ბავშვებს, არამედ ყველაფერი განუმარტოთ, რაც კი შეიძლება ოდნავ ვთვლით, რომ შეიძლება ისე სათანადოდ ვერ მიიღოს ბავშვმა და აი რაღაცა ცოტა არასწორი პროგრამა არ მიიღოს ბავშვის არაცნობიერმა. ამიტომ ყველაფერს უმარტავთ, თუნდაც ფულზე და სიმდიდრეზე რაც ვთქვით, იქ ძალიან ბევრი განმარტებებია საჭირო რომ ესე პირდაპირ არ მიიღოს ბავშვმა, ხო? ასევე არსებობს ზღაპრები, რომლებიც თერაპიული მიზნით გამოიყენება. იმის მიუხედავად, რომ მსგავსი ზღაპრები უკვე დაწერილია და ისინი სხვადასხვა დანიშნულებით გამოიყენება, მშობლებსაც შეუძლიათ თავად შეთხზან კონკრეტული ზღაპარი საკუთარი შვილის პრობლემიდან გამომდინარე. მაგალითად შიშის, გაუბედავობის, სიმორცხვის დასაძლევად და ბევრი სხვა შემთხვევის დროს. ზღაპარი მათ სასურველი სცენარის მიხედვით უნდა დაასრულონ. ბავშვი ზღაპრიდან კონკრეტულ გზავნილს აუცილებლად მიიღებს და ის მას ძალიან დაეხმარება. სინათლე, განათება, წვდიათში რაღაცა სტრუქტურის შეტანა. აი ეს არის ზღაპრის ძირითადი დანიშნულება. იმ ჩემი სულის ბჭყალებში ვიტყვი წვდიათში ზღაპრებში აქვს სინათლე, რომ გამიცოცხლონ პერსონაჟები. გამიცოცხლონ ის პერსონაჟები, რომელიც მეც ვარ. საბოლოოდ მსოფლიო ზღაპრების უმრავლესობის მთავარი გზავნილია. რაც არ უნდა მოხდეს ჩვენს ცხოვრებაში, თუ სიკეთის გზას გავყვებით და ამ გზიდან არ გადაუხვევთ, ყოველთვის და ყველგან აუცილებლად გავიმარჯვებთ. სამართალმა პური ჭამა